Ბევრჯერ გვიამაყია იმით, რომ სხვადასხვა უცხოური გამოცემები საქართველოს შესახებ წერენ. ზოგჯერ მარკეტინგული აქტივობიდან გამომდინარე, ზოგჯერ ისე დამოუკიდებლად, იმიტომ რომ ინტერესი არსებობს. ყოველდღურად კი იზრდება ცნობადობა ჩვენი ქვეყნის და ხაჭაპურის მიმართაც. განსაკუთრებული ინტერესი კი სამზარეულოს მიმართ არის. შესაბამისად, ქართულ კერძებს მსოფლიოს არაერთ ქალაქში შეხვდებით, თუმცა ხშირად მომხმარებლებმა არ იციან, რომ ეს კერძები ქართულია და საქართველოს სად არის. მას როგორც სხვა ქვეყნის, მაგალითად რუსულ ან სომხურ კერძდაც კი აღიქვამენ ხოლმე. ამჯერად აჭარულ ხაჭაპურზე უნდა მოგიყვათ, რომელიც ლონდონის ერთ-ერთი პიცერიის მენიუში პიცის სახელწოდებით სულ ცოტა ხნის წინ შევიდა. ნახოთ სიუჟეტი, რა ხდება ლონდონში. სოფლიოში პიცის არაერთი ვარიაცია არსებობს. ზოგს პეპერონი უყვარს, ზოგსაც მარგარიტა. ზოგიერთი კი არჩევანს 4 ყველის პიცაზე აკეთებს. ალტერნატივები კი მრავლადაა, თუმცა მათ ყველას ერთი საერთო იდენტობა აერთიანებს. ყველამ ვიცით, რომ ყველანაირ პიცას იტალიური ხელწერა აქვს და ამაზე არც არავინ დაობს. თუმცა ქართულ კერძებს მრავლად შეხვდებით სხვადასხვა ქვეყნების ეროვნულ მენიუებში. არავის აღარ უყვარს არც სომხურად წოდებული ჩურჩხელა და არც ხინკლის რუსული ვარიაცია. თუმცა ამ ყველაფერს კიდევ ერთი სადავო კერძი შეიმატა. ყველის ნავი, იგივე აჭარული ხაჭაპური მსოფლიოს არაერთ რესტორანში შეგხვდებათ. თუმცა ლონდონის ერთ-ერთმა პიცერიამ აჭარული ხაჭაპური როგორც პიცა, ისე შესთავაზა მომხმარებლებს. ახალი კერძი ლონდონის პიცერია პილგრიმმა ამავე ქალაქში არსებულ ყველის რესტორანთან თანამშრომლობით შექმნა. ამის შესახებ კი ადგილობრივი მედია წერს. როგორც სტატიაში ვკითხულობთ, ახალი პიცა 5 სახეობის ყველისგან მზადდება. ავტორი ამბობს, რომ იტალიური და ბრიტანული ყველის ნაზავისგან დამზადებული პიცა, რომელიც ერთი შეხედვით აჭარული ხაჭაპურია, შეიცავს როგორც მოცარელას, ისე რიკოტასა და პარმეზანის ნაზავს. ხოლო რაც შეეხება თავად კერძის წარმომავლობას. სტატიაში საქართველოს სულაც არ არის ნახსენები. უფრო მეტიც, როგორც სტატიაში ვკითხულობთ, კერძის ავტორების ინსპირაცია არა აჭარული ხაჭაპური, არამედ კლასიკური ალპური კერძი იყო. ორივე რესტორანმა მოღვაწეობა ლონდონის ქუჩის საკვებით დაიწყო და მალევე მოიპოვეს ადგილობრივებში პოპულარობა. დღეს კი მათი ერთობლივი პროდუქტი, რომელიც სინამდვილეში აჭარული ხაჭაპურია, ამ რესტორანში პიცის სახელწოდებით 12 ფუნტი ღირს. მოკლედ ეს არის ფაქტები, ხოლო რეალობა კი ის, რომ ისეთი პატარა ქვეყნის გასტრონომია, როგორც საქართველო, უკვე წლებია სადავოა. ამ საკითხზე კი ხან ჩვენს მეზობელ ქვეყნებთან, ხანაც სხვებთან დავობთ. ამის შემდეგ კი უკვე ვიწყებთ მტკიცებას, რომ ესა თუ ის კერძი ნამდვილად ჩვენი ხელწერის ქვეშაა. თუმცა თუ იმას გავითვალისწინებთ, თუ რა დიდი გავლენა აქვს გასტრონომიის ინდუსტრიას, ზოგადად ტურიზმზე, მივხვდებით, რომ ამ მიმართულებით მნიშვნელოვანი ნაბიჯები ნამდვილად გადასადგმელია. ეს სიუჟეტი ანუკა ჯოხაძემ მოამზადა და საქმის დილის ეთერში სწორედ ის გვერდება, რომელიც ამ ერთგვარ პრობლემაზე, რომელიც საქართველოს გასტრონომიის ასოციაციას უკვე აქტიურად აქვს შესწავლილი და განხილულიც, ისაუბრებს სტუმრებთან ერთად ანუკა დილამშვიდობისა მოგესალმებით. სხვათა შორის, სანამ პილგრიმის პიცის ისტორია გაჟღერდებოდა, მანამდე აღნიშნულ პრობლემაზე თავად საქართველოს გასტრონომიის ასოციაციის დამფუძნებელი ლევან ქოქიაშვილი Forbes Georgia's პერსონალური ბლოგის მეშვეობით გვიყვებოდა. სტატიაში, რომელიც სულ რამდენიმე დღის წინ გამოქვეყნდა, ავტორი ამბობდა, რომ ქართული კერძები მითვისებული არაერთ ქვეყანას აქვს. ისეთ ქვეყნებს მაგალითად როგორიცაა რუსეთი და ამას განსაკუთრებულად საბჭოთა პერიოდის გავლენა ემატება. ასევე სომხეთ, სადაც რესტორნებში არსებულ მენიუებში ქართული კერძები როგორც ეროვნული მრავლად ხვდება. თემას უკვე თავად სტატიის ავტორთან, ლევან ქოქიაშვილთან და საქართველოს გასტრონომიის ასოციაციის პრეზიდენტთან დალი ცატავასთან ერთად გავშლით, რომლებიც დღეს საქმიანი დილის სტუმრები არიან. დილამშვიდობისა. ხაჭაპური მშვიდობის. მადლობას გიხდით სტუმრობისთვის ესეთ მნიშვნელოვან თემაზე სასაუბროთ, რომ გამონახეთ დრო და ჩვენთან მოხვედრით. მოხმაურებისთვის ძალიან დიდი მადლობა. დიდი მადლობა. ლევან, მინდა უშუალოდ თემით დავიწყოთ, რასაც სიუჟეტი მივუძღვენი. როგორც ვიცი, უკვე გქონდათ კავშირი აღნიშნულ რესტორანთან, თვითონ ვებგვერდთან, სადაც განთავსდა სიუჟეტი. როგორ იყო უკვე კავშირი და შემდგომ უკვე პრობლემის აქტუალობაზე და სიმწოვეზე გადავიდეთ. მოკლედ, გათენდა გუშინდელი დილა, მეგობარმა Facebook-ში როგორც ხდება ხოლმე ჩამიგდო, რა ხდება ხაჭაპურს გვართმევენო. ავდექით მოვილაპარაკეთ ერთმანეთში ქაბოტონ დალისთან ერთად, ჩვენ გვყავს კიდევ მესამე პარტნიორი, თანადამფუძნებელი ნანა დოლიძე, მასთან ერთად რა უნდა გავაკეთებინა. როგორც იცით, ჩვენ 2 წლის განმავლობაში საერთოდ სპონტანურად ნანა დოლიძესთან ერთად გადავწყვეტეთ ამ ხაჭაპურის კვლევის დაწყება. შემდეგ რა თქმა უნდა ამ ყველაფრის ყველაზე კარგად მცოდნე ქალბატონი დალი ცატავა არის და შემოგვიერთდა ჩვენს მულტი ასე ვთქვათ ჯგუფს და უკვე დაიწყო განვითარება და ამ 2 წლის განმავლობაში ჩვენ ვაწარმოეთ ამ ხაჭაპურის მიმართულებით კვლევები. 27 თებერვალს თქვენს გეპატიჟებით აუცილებლად გამოგიგზავნით საქართველოს ეროვნულ ბიბლიოთეკაში, პარლამენტის ეროვნულ ბიბლიოთეკაში გვექნება წარდგენა, სადაც უკვე თამბელად საგარეიშვილი არის ამ ავტორი, ასე ვთქვათ მეცნიერი ამ საბოლოო კვლევის ნაწილის
და იქ უკვე მთელი ნიკა ანთიძე და ასე შემდეგ ყველა სტრუქტურა გამოვა და ვისაუბრეთ ანუ რა მოხდა, როგორ გავაკეთეთ ეს ყველა და საერთოდ საიდან მოდის ხაჭაპური, ანუ სადაც ჩვენ ესე ვთქვათ კვლევით დავაბოლოეთ. ამას იმიტომ ამახვილებ ყურადღებას, რომ როგორც კი ჩვენ ვიმსჯელეთ, ეს ქონდა ხელსაჩასაჭიდი, რომ ჩვენ 2019 წლის 21 იანვარს უკვე არამატერიალური ეროვნული სტატუსი მიენიჭა ამ კვლევის საფუძველზე, რომელთაც ჩვენ შემდეგ საფრანგეთშიც გავამგზავრეთ და უკვე პოზიციონირებაც გავაკეთეთ, იმიტომ რომ იუნესკოს სჭირდება არა მხოლოდ რა ხდებოდა ადრე და როგორი იყო ჩვენი ხაჭაპური, არამედ რას ვაკეთებთ მისთვის ახლა. ანუ ეს უწყვეტი უნდა იყოს ეს ყველაფერი და ღვინოც მოგეხსენებათ მაგის გამო არის დადასტურებული. ეს ყველაფერი უწყვეტად უნდა მიმდინარეობდეს. თუმცა რამდენად გვაძლევს შესაძლებლობას კერძების მრავალფეროვნება, იმიტომ რომ ძალიან მდიდარია ქართული სამზარეულო მოგეხსენებათ და რამდენად გვაძლევს შესაძლებლობას, რომ ყველა კერძი, ასე ვთქვათ, გქონდეს დაპატენტებული ან თუნდაც დაცული, რომ ნამდვილად ჩვენია. როგორ შეიძლება მოხერხდეს ამდენი კერძის ფინანსებთან არის დაკავშირებული, ამას ქალბატონი დალი ვისაუბრებს უფრო როგორ უნდა მოხდეს, მაგრამ ჩვენ აი 2 წლის განმავლობაში ჩვენი რესურსებით ამ კვლევაში 45,000 ლარი გვაქვს დახარჯული. და ეს არის ზღვაში წვეთი, ანუ იმიტომ რომ კიდევ იმდენია გასაკეთებელი და იმდენ პროდუქტებზე ეს რომ არ არსებობს, არ ვიცი რომ ანუ რაღაც მოხდეს ამაზე ზრუნვა, იმიტომ რომ ჩვენ რაც პოპულარული ხდებით და ქვეყანა ტურიზმში დებს თანხას, ხო ერთ-ერთი პრიორიტეტული არის გასტრონომია. ხო, ამას იგებს ძალიან ბევრი ქვეყანა და ჩამოდის შემდეგ და ანუ ცნობადი ხდება მოკლედ საქართველოს და მისი პროდუქტები საინტერესო ხდება ახლა. შეყვარებულები ვართ, ვერანაირად ვერ შეგვაჩვევს სხვა კერძებს, ანუ იმდენად გემრიელი კერძები გვაქვს და ფაქტიურად აი 30 კერძამდე აქვს საკპატენტს კვების პროდუქტი დარეგისტრირებული, ალბათ ცოტა მეტია ნაკლები ხარ არ შემეშალოს, მაგრამ ძალიან ბევრია გასაკეთებელი ამ მიმართულებით. ქალბატონ დალი, თქვენ გითხავთ უფრო კვლევის ნაწილზე, უფრო მეტ დეტალს, როგორანაირად რას გეგმავთ, ზუსტად თუნდაც იმ ნაწილზე, რომ ანუ მრავალფეროვანია სამზარეულო და რამდენად არის შესაძლებელი, რომ ყველა კერძი იყოს დაპატენტებული და ყველას ქონდეს, ასე ვთქვათ, ეს ნიშანი, რომ ნამდვილად ქართულია. ჩემთვის ეს არის ძალიან საყვარელი, ახლობელი და ამავე დროს მტკივნეული თემა. და თუნდაც სტატიის ავტორებს გუშინ მიუთითე ლინკი, რომ 2017 წელს გამოქვეყნდა ჩემი კვლევა და ინგლისურენოვანი სამეცნიერო პოპულარული სტატია დევს ინტერნეტ სივრცეში ქართული გულსართიანები. გულსართიანებს მიეკუთვნება ხაჭაპური, თუმცა მის ქუდქვეშ ლაგდება ყველაფერი, რაც ომშიც ჩვენ გულსართს ვდებთ. ამის მრავალფეროვნება გვაქვს. მე შემიძლია ნებისმიერი ქვეყნის სამზარეულოსთან თავაწეულმა და თამამად ვისაუბრო, თუ როგორი მრავალფეროვანი და საინტერესოა, თუნდაც ეს მიმართულება ჩვენს გასტრონომიულ კულტურაში. და როდესაც ჩვენ ეს კვლევა დავიწყეთ, ამ ჩემი მცირედი კვლევიდან გამომდინარე, რასაკვირველია, აღფრთოვანებული ვიყავი. ძალიან დიდხანს ვიმუშავეთ მულტიდისციპლინარულ სამეცნიერო ჯგუფთან, უამრავი მეცნიერი იყო ჩართული და ვიწყება ანტიკური ეპოქიდან, ანუ საიდან მოდის ძირძველი კოლხური ცივილიზაციიდან დღემდე განვლილი მისი გზა. და თუნდაც აი იმ პრობლემას რომ მივაქციეთ ყურადღება, გუშინაც ვურჩიე რომ წაეკითხათ, გაკვირით, მაგრამ მაინც მაქვს მოხსენიებული, რომ თუნდაც აი ეს ფორმა, რომელიც სტრაბონსაც აქვს მოაზრებული, რომ ლაზები იყვნენ საუკეთესო მეზღვაურები, ნაოსნები უბრალოდ და ლაზური ნავიც კი ანალოგიც არა აქვს მთელ დედამიწაზე. ერთადერთი ადამიანი დარჩა ქობულეთში, რომელსაც ბაბუა მასწავლა და ციმციმ გადაყავთ ხელით, რომ ვიღაცას ასწავლოს და თუნდაც აი თან ახლა იცით რა არის, როდესაც ასეთი პრეტენზია გაქვს და პოპულარული ხარ და ვაუ და გამოგაქვს საქვეყნოდ, ცოტა რაღაცა უნდა მის ისტორიასაც შეიძლება იცოდა კიდევაც, მაგრამ მე ვთვლი, რომ ყველაფერი რაც ხდება, რომ კარგი რაღაცა მოხდეს და ჩვენი ხაჭაპური უფრო პოპულარული გახდა და თუნდაც ის რომ შეცვალეს ის შინაარსი და რომ ეს საქართველოა, რომ აჭარული ხაჭაპურია, ეს უკვე ძალიან კარგია, ასე ვთქვათ, კარგი მხარეც რო დავინახოთ. იქნებ ეს იმის პრობლემა, რომ ნაკლებად ხდება უშუალოდ პიარი და ასე ვთქვათ მარკეტინგი და პოპულარობა ნაკლებია, რომ ჩვენია ნამდვილად ეს. სრულიად, იმიტომ რომ
ქვეყნებმა, რომლებმაც გასტრონომიული ქვეყნების სახელი დაიმკვიდრეს, მოახდინეს მარკეტინგულად კარგი პოზიციონირება რაღაცა საკვები პროდუქტის. ჩვენი მთავარი მახასიათებელი, ანუ ფიშკა სამზარეულოსი არის ჩვენი რეგიონალური თავისებურებები. ასეთ პატარა გეოგრაფიულ არეალში ყველგან არის ისეთი თუნდაც ერთი კერძი, რომელსაც შეუძლია გახდეს რეგიონის საიმიჯო რესურსი. და ამის პოზიციონირება ევალება სხვადასხვა ინსტანციებს, ეხლა არ მინდა ჩამოვთვალო, ხო? რომლებმაც უნდა იზრუნონ ამაზე. პლუს ამას მოყვება ეკონომიკის, სოფლის მეურნეობის, ტურიზმის, თუნდაც იმ ადგილობრივის იქ დამკვიდრება. იმიტომ რომ ჩვენ ამის გამოცდილება გვაქვს, ვატარებდით ტრენინგებს რეგიონებში და თქვენ უნდა გენახათ დაუშვათ მე რასაკვირველია ეს შეიძლება მათ გაკვირთიციან, რომ ვიკვლევ ხელნაწერების ინსტიტუტში, არქივებში, სადღაც და რომ ვუყვებოდი დაუშვათ თავისი საკუთარი კერძის, ხო, წარმომავლობას, ისტორიას, წყაროებზე დაყრდნობით, თქვენ უნდა გენახათ როგორ მისმენდნენ. მაშინ ამას მოუყვები იმ უცხოელს, ბებია ჩემმა ასე მასწავლას მეტის ვერ ვუყვებოდი. და აი როგორ ისრუტავდნენ ამას ყველაფერს და უხარია რომ თავის ეზოკარში იქვე შეუძლია და მე მეუბნებოდი რომ ჩემი შვილიშვილი უკვე აღარ მიდის თბილისში აქ უნდა ჩემთან, იმიტომ რომ ის შვილიშვილი ხედავს რომ ფერმერობა ეს რაღაც ადგილზე თავისი მეურნეობის განვითარება პერსპექტიულია და როდესაც ახალგაზრდა დაინახავს რომ ბაზარი ითხოვს მისთვის მნიშვნელობა არ აქვს უკვე სად იცხოვრებს, იმიტომ რომ ეკონომიკურად რომ მოძლიერდება დღეს შეუძლია აქ იყოს და ხვალ შეუძლია პერუში წავიდეს და იქავე და დავუმატებდი ერთ-ერთ მთავარ საკითხს, აი გუშინაც გქონდა ჩვენ მიმდინარეობს ახლა 2020-2025 წლის ტურისტული სტრატეგიის ტურიზმის სტრატეგიის დაკორექტირება და გამოსწორება როგორც ძალიან ბევრი საქმეა გაკეთებული პირველ რიგში ამას არ შემიძლია რომ ტურიზმის მიმართულებით ხაზი არ გაუსვა, მაგრამ არის საჭირო უფრო კონკრეტულ საკითხებზე კონცენტრირება, იმიტომ რომ თუ გინდათ ქალბატონი დაგას ლაპარაკობს, ხო, განათლება არ არის ამ მიმართულებითაც, როგორც ყველა სფეროში, ანუ ხო, არ არსებობს განათლება, ამაზე აი არგუმენტირებულად გუშინ, როგორ უნდა შეგვეტია პროცესების მიხედვით, ხო, ანუ რა, არ არის ესეთი არაფერი არ ხდება, ერთადერთი გქონდა კიდევ კაი ეს კვლევა, შემდეგ დავწერეთ გასტრონომიის ასოციაციიდან წერილი, ეს წერილი გადაუგზავნეთ საქართველოს საელჩოს ბრიტანეთში, ასევე ჩვენით მივწერეთ, ანუ კომპლექსური მიწერა უნდა და ძალიან სწორი პასუხი წამოვიდა იქიდან და გვითხრეს უკაცრავად, ბოდიშით არ ვიცოდით, ანუ მაინც გაუსვეს ხაზი, რომ ეს პილიგრიმული ხაზი ისინი იძახიან რომ იმათია და აი ეს არის საჭირო უკვე ძალიან მნიშვნელოვანი ასეთი კვლევა. ხო, უკვე მტკიცებაზე მიდის და რეალურად არ გვაქვს საბუთრემ დავუკისოთ. აღარ ვეღარაფერს ვერ აჭერს, იმიტომ რომ საერთოდ არავის მაგრამ მაინც მე ვთვლი რომ ძალიან პოზიტიური ნაბიჯი იყო სწორედაც გასტრონომიის ასოციაციის შექმნა, ამ კვლევის დაწყება და ზოგადად არა მარტო ამ კვლევის ჩვენ დავუშვათ რეგიონების გასტრონომიულ კულტურას ვიკვლევთ და მემორანდუმი გვაქვს ტურიზმის ეროვნულ ადმინისტრაციის ჩართულობა მაინტერესებს და უშუალოდ ამ კვლევის პროცესში რამდენად ამ ხაჭაპურის კვლევის პროცესში არა, მაგრამ უკვე მესამე ტური გავაკეთეთ რეგიონებში და ჩემს მიერ გამოკვლეული უძირძველი კერძები გავაცოცხლეთ. ეხლა სამეგრელოთი დავიწყეთ, მე ხუმრობით ვამბობდი სუბიექტური და ობიექტური მიზეზების გამო, მაგრამ ისეთი კერძები გავაცოცხლეთ, არც თვითონ სამეგრელომ არ იცოდა. სახელებიც, მისი წარმომავლობაც, იმიტომ რომ მეგრული ენა ცოტა რთული ენა და ისტორია, სად, როგორ, რა ვარიაციები იყო. შემდეგ კახეთში ვიყავით მხოლოდ ერთ რეგიონში და კიდევ აპირებთ იქ წასვლას, მაგრამ და სვანეთი იყო დაუვიწყარი. ყველა ბლოგერები, შეფები, წერლები, ტელევიზიები მონაწილეობდნენ, იმდენად საოცარი იყო, იმიტომ რომ ჩვენ დავუშვათ სამეგრელო ვიცით გებჟალია ელარჯი. ამ დროს იქ ისეთი კერძები გაცოცხლდა, რაც არავინ არ იცოდა. ასევე კახეთში და ასევე სვანეთში. რომელიც მივიწყებულია და გრამატიკაც ძალიან დიდ როლს თამაშობს. ანუ სემიოტიკური მნიშვნელობა, რატომ ერქვა ამ კერძს ის სახელი, რატომ მაინც და მაინც ამ სამეგრელო სამზარეულო იმდენად ფართოა რა. და ასევე სვანეთის არანაკლები და თქვენ წარმოიდგინეთ, ახლა ჩვენ ვაპირებთ მესხეთში ამ კვლევას და შემდეგ ამ კერძების გაცოცხლებას. მესხეთი საერთოდ საოცარი რაღაცეები შეიძლება აღმოვაჩინოთ და მიზანი
არის ის, რომ საქართველოს მარტო ხაჭაპური და ხინკალი არ არის და არც ეს არ არის უმნიშვნელო, ისეთი მნიშვნელოვანია, როგორც ბაგრატის ტაძარია და როგორც გელათი. მატერიალური და არამატერიალური ფასეულობა და ჩვენი მთავარი მიზანი არის, რომ მთელმა საქართველოს გაიგოს, რომ ეს არის კულტურის, ეთნოგრაფიის, ისტორიის, ანუ დომინოს ეფექტია ბიზნესში. ყველაფერი ერთმანეთთან არის გადაჭაჭული, იმიტომ რომ არ შეიძლება დავშვათ სრულფასოვანი, ავთენტური კახური მწვადის მომზადება კახელი ღორის გარეშე. ანუ ჯიშიანის, რომელიც იმ ტყეში იზრდება. ანუ ყველაფერი ერთმანეთთან არის. ამიტომაც და თან ახლა კულტურა და ამ ისტორიის მოყოლა გუშინი შეხვედრაზე ლევანმა ახსენა, რომ ახლა თქვენ წარმოედგინეთ, ყველა ცდილობს, რომ გასტრონომიული ტურები გააკეთოს. ეს სულაც არ არის მარტივი, იმიტომ რომ თუ ბიზნესის კუთხით შევხედავთ, გასტროტურისტი იცის, რომ ეს არის ლუქსუს ტური და არის ძვირი, არ შეიძლება იყოს ეს იაფი, იმიტომ რომ მან იცის, რომ ავთენტური გემო, ავთენტურ გარემოში უნდა დააგემონოს და ამისთვის იხდის ფულს. დღეს ყველაფერი ხელმისაწვდომია ვირტუალურად ამის გარდა. იმიტომ რომ ადგილზე დაგემოვნება, ისტორიის, კულტურის შეცნობა, ანუ ბიზნესის სლოგანიც კი შეიცვალა, ტურისტი ათვალიერებს ქვეყანას, შეიცვალა ტურისტი აგემოვნებს ქვეყანას. ქავტონ დალი. აი, ამ ყველაფრის გათვალისწინებით, ლევან, თქვენთანაც ესეთი კითხვა და რომ შემაჯამებელი რო იყოს. ესეთ ინტერაქციაშია შეიცვალა, აი გისმენთ, მუდმივად იცვლება ფაქტიურ ინტერაქციაში ვართ რა. ანუ რაღაცეებს, მათ შორის არასასიამოვნო სიურპრიზებსაც მუდმივად ვიღებ. ამ ყველაფრის ფონზე, რაც ბრძანე, რომ ბევრი რამ არის გაკეთებული. რამდენად საჭიროა რაღაცა ინსტიტუციურ, ცოტა რაღაცა სხვა ტიპის დონეზე მუდმივი თვალყურის დევნება საერთაშორისო ორგანიზაციებთან იმ ტიპის მუდმივი ჩარევა მარკეტინგული წიაღსვლების მიღმა საუბრობ ქართულის ნებისმიერის პოპულარიზაციის მიღმა, რაც ისედაც ხდება, საიმისოდ რომ რაღაცები გამყარდეს, იმიტომ რომ მათ შორის ჩვენი მეზობელი ქვეყნებმაც არ ამგონია მოისვენონ 2, 3, 4 წლის მერე. ჩვენ რა უნდა ვქნათ, რაღაცა მყარად ჯგუფი უნდა მუშაობდეს ამაზე მუდმივად, აი როგორ ხდება? როგორც საერთაშორისო ორგანიზაცია უნდა ყავდეს ამაზე დაქირავებული, რა ხდება? ფორბსის სტატიაში რასაც წერდი, ზუსტად მაგაზია. აქ საუბარი შენი კითხვა ჩემი აზრით, იმიტომ რომ კონკრეტულად ამ საკითხით უნდა დაინტერესდეს რომელიმე კონკრეტული სახელმწიფო სტრუქტურა, რომელსაც ეხება ეს. ეს უკვე ის ნაწილია, სულ სახელმწიფოსკენ ვუთითებთ ყველაფერს, მესმის ჩვენც უნდა გავაკეთოთ რამე და რა ვიცი, ვაკეთებთ ჩვენ თვითონაც, რაც შეგვიძლია. მაგრამ ის რომ მაგალითად როგორც მოხდა, ასე ვთქვათ, რაიონული იმის, რა ქვია, სახელწოდებების ვიკიპედიაზე დარეგისტრირება თუ რაღაც წელიწადის წინ იყო ესეთი პროექტი, გამართეს ეს სისტემა და ვიკიპედიაში თქვენ როდესაც შეხვალთ, ყველა რაიონის საინფორმაციო რესურსები სწორად. აი ეს ახლა ვიკიპედიაზე შედით და ნახეთ ინგლისურად მაწონზე რა წერია. როდესაც საკპატენტს მე უგზავნი ამას და ვეკითხებ, უკვე დარეგისტრირებული აქვს 2012 წელს. ანუ აქვს დარეგისტრირებული და ეს ინფორმაცია არსად არ არის. ანუ შესაქმნელია რაღაცა ჯგუფი, რომელიც აი კონკრეტულ საკითხებზე იმუშავებს, მოხდება კვლევა, ჩამოწერა, რა არის რა პროდუქტებისგან შედგება. მე შემდეგ ეს ტურიზმის დეპარტამენტსაც გაუადვილდება ამის პრომოუშენი. თუ ატყობთ BBC-ზე, ხო, ანუ რაც დაიწერა სტატია, იქ ხაჭაპური და ხინკალი წერია ის. აღარ ყოფნის, მაგასაც ყავლი გაუვა, იმიტომ რომ წელიწადში შეიძლება იმდენი CNN-ი მივიღოთ და BBC, იმიტომ რომ ამაზე შრომა და რესურსია დახარჯული, რაც ძალიან კარგია, მაგრამ ქაუტონდალი იმისიქით რა გავაკეთოთ, გულისხმობ რა უნდა ჩაერთოს. ეგ მალე საკმარისი აღარ იქნება, იმიტომ რომ ჩამოდიან ადამიანები beautiful country მეორე სიტყვას რაც ამბობენ food and drink. ამას ვერ შევთ. პირველი, რასაც მე ვიტყოდი, ჩემი და მე მგონი ჩვენი სატკივარი ეგ არის, რომ ხარისხიანი პროდუქტი. იმიტომ რომ თქვენ წარმოიდგინეთ ახლა დავუშვათ ჩვენ წერთ სტატიას, ავტეხეთ აჟიოტაჟი ხაჭაპურზე, ვიღაცა მიდის აჭარაში, ყიდულობს ამ ტურს, მიიყავთ და იქ გაურკვეველი წარმომავლობის ყველი. ახლა ვინც ამ ტურს ყიდულობს, ყველა მიცის როგორი უნდა იყოს ყველი, ხო? ზოგადად, არა? იგივე ცომის თემა, იგივე ხაჭაპურის ფესტივალი ჩატარდა, ხო? შარშან ზუგდიდში და მეგრულ ხაჭაპურზე იქვე საჯაროდ ვისაც მიყავდა
მკითხა, რომ როგორ მოგწონს. მე ვთქვი, არ მომწონს არც ერთი. იმიტომ რომ თუ ავთენტურია მეგრული ხაჭაპური, რძით უნდა იზილებოდეს, წყალს არ გააკარებდა მეგრელი და უნდა იყოს ბუთქუჩა და ორყველიანი, შიგნით ჭყინდი, ზემოდან სულგუნი. ასეთი პრინციპები აქვს აჭარულს, ხო? ანუ ეს ადამიანი ყიდულობს, მოდის, მიდის და იქ რას ხედავს. ყველის პრობლემა, რძის პრობლემა, იგივე ხორცის პრობლემა და პლუს მე ძალიან წუხვარ, მაგრამ სერვისის და ჰიგიენის პრობლემა. ყველა ეს კომპლექსური თემაა. ამიტომაც ამაზე ყველა ინსტანციამ ერთად უნდა იფიქროს. არ ვიცი ხა კონკრეტულად ვერ და თუ გინდათ USAID-ის ზრდაზეც რო ვილაპარაკოთ, ქალბატონი დალი აუცილებლად დიდი მადლობა მათ, ხო, ანუ იმიტომ რომ იქ ეხლაც ხო წინა წელს ფესტივალზე მოხდა ის, რომ ეს ადამიანები, ვინც იყვნენ იქ მთელი საქართველოსდან, მათ რაღაც ხარისხის გათვალისწინება მოუწევთ შემდეგ წელს. ძალიან მნიშვნელოვანია ესეთ ფესტივალების ჩატარება, რომ იქ უკვე ხდება, რომ ხო იცით, ანუ ყველას ჩვენი გონია, ჩემი მგონია ყველაზე მაგარი და კარგი და წარმოდეთ ხაჭაპურზე იქ რა ხდებოდა და მადლობა USAID-ს დასრო აი ესეთ პროექტებს 15 კილომეტრით აი რუხში ატარებს აი ესეთი ძალიან მნიშვნელოვანი არის 1000 ძალიან კარგი შეკითხვა გიორგი თქვენი მხრიდან, იმიტომ რომ იცით არ კიდევ ერთი რასაც მე უყურებ აი ზოგადად გლობალურად ყველაზე მნიშვნელოვანი არის ზოგადად მსოფლიო გასტრონომიულ ფესტივალებში მონაწილეობა. თუნდაც აი მე ვაკვირდები ხა მაინც მასწავლებელი რო ვარ, ყოველთვის ახალგაზრდა თაობა იცვლება და როგორ იცვლება გენერაციები ასე ტრანსპარენტ ხედავ და რო უყურებდი შეფებს ბოკუსდორის მერე თვითონ მოითხოვეს ჩემი ლექციები. და ერთი 5 წუთის მერე ისტერიულად იწერდნენ ზოგი ტელეფონით, ზოგი რაღაც შეკითხვები წამოვიდა, ყველაფერი აინტერესებდა და რატო? იმიტომ რომ აი ამ ცხონებულ ბოკუზის დატოვებული აქვს 10 მცნება. და პირველი და რაც მთავარია, ჩემთვის იყო საოცარი ფილოსოფია, რომ გახსოვდეს რომ უნდა წარადგინოს შენი სამშობლო. და კიდევ იქ ბევრი ისეთ საინტერესო რაღაცებია და ითვლის იმ რაღაც ნარჩენებსაც, რაც უფრო მცირეა, მით უფრო მაღალი გაქულა. ახალი თემის ინსპირაციას აკეთებს თავი. გახსოვდეს რომ შემდეგი ბლოკი უნდა წარადგინო. მადლობა. კერძო დონეზე საზოგადოებრივ სრულად საზოგადოებრივ საწყისებზე და ენთუზიაზმზე გასტრონავტიკა არის ძალიან სერიოზული პატრიოტების და გულხურვალი ადამიანების ხელში. მე მინდა ლევანს მადლობა უთხრა მობრძანებისთვის და იმ თანამშრომლობისთვის, რასაც ის Forbes-თან და BMG-სთან ახერხებს გასტრონავტის რესტორატორს და ხელმძღვანელს და უღრმესი მადლობა ქალბატონ დალი ცატავას ძალიან საინტერესო საუბრისთვის. იგი საქართველოს გასტრონომიის ასოციაციის პრეზიდენტია, ამ კულტურის მკვლევარია, ვინც აქამდე არ იცნობდით თუ კიდევ ესეთი დარჩით.